გადის ზემოთ 18 ოქტომბერს. ბაზაზე შეიქმნა ანუ შინაგანი ჯარები. სამსახური აქ გვაქვს საინფორმაციო დატა, სადაც გამოყენებული არის. ასე არის გარემონტებული ყველა საძინებელი. მაგისია. დღეს ვიმყოფებოდი ვაზიანის სამხედრო ბაზაზე. შევხვდი აღმოსავლეთ სარდლობის მეოთხე ქვეითი ბრიგადის და ასევე მეხუთე საარტილერიო ბრიგადის სამხედროებს. გავეცანი მათ საცხოვრებელ პირობებს და სიამაყით მინდა აღვნიშნო, რომ ეს ყველაფერი არის მაღალ დონეზე. ყველანაირი პირობა გააჩნიათ ჩვენ სამხედროებს, რომ ისინი მზად ყოფნაში იყვნენ და ემსახურონ ჩვენ სამშობლოს. დიდი მადლობა თავდაცვის მინისტრს და ასევე გენერალიტეტს, რომ ყველა პირობას უქმნიან იმისთვის, რომ ჩვენი სამხედროები მაღალ დონეზე იყვნენ წარმოდგენილები და ასევე მნიშვნელოვანია მათი დაფასება საზოგადოებაში, იმიტომ რომ ისინი არიან ჩვენი საზოგადოების საამაყო ნაწილი და მე როგორც პრეზიდენტი ყოველთვის ვიქნები მათი მხარდაჭერი და ყოველთვის ვიქნები მათ გვერდში. დღეს საქართველოს პრეზიდენტი სტუმრობდა მეოთხე და მეხუთე ბრიგადებს. ის გაეცნო ინფორმაციას ამ ბრიგადების პასუხისმგებლობის ზონების შესახებ, ასევე აქ არსებულ ინფრასტრუქტურას, გაეცნო ასევე იმ შესაძლებლობებს, რა შესაძლებლობები გააჩნია ბრიგადას. ძალიან მნიშვნელოვანია პრეზიდენტის სტუმრობა ამ ბრიგადებში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მხარდაჭერის გამოხატულება თავდაცვის ძალების მიმართ და ჩვენ შემდგომშიც გავაგრძელებთ ამგვარ ვიზიტებს სხვადასხვა ქვედანაყოფებში ჩვენი ქვეყნის მასშტაბით.